დასახლებაში ნობელების ქუჩაზე ახალი სარეკრეაციო სივრცე მოეწყო, სადაც განთავსებულია როგორც მოსასვენებელი სივრცე, ასევე სპორტული სივრცე, ამავდროულად ბავშვთა კუთხე, სრულიად შეიცვალა მიწისქვეშა კომუნიკაციები, გამწვანების საფარი, მოეწყო საფეხმავლო ბილიკები, შემოიღობა დეკორატიული ღობით, განთავსდა ღამის განათებები, მოწესრიგდა საპარკინგე სივრცე საერთო ჯამში 2600 კვადრატულ მეტრზე სრულიად ახალი რეკრეაციული სივრცით ისარგებლებს 200-ზე მეტი ოჯახი. პროექტის ჯამურმა ღირებულებამ 1.5 მილიონი ლარი შეადგინა. მნიშვნელოვანია, რომ ქალაქ ბათუმში როგორც ამ სივრცის, ასევე დანარჩენი სივრცეების ნაწილში სარეკრეაციო კუთხით 31 სკვერის მშენებლობა რეაბილიტაცია არის დასრულებული, საიდანაც 20 მიმდინარე წლის ბოლომდე დასრულდება.